ყველაზეძლიერად დედას უყვარს შვილი. დედა რო შვილზე უარს ამბობს, ეს ძალიან მძიმე შემთხვევა. დედის ლოცვა იმიტომაც არის ალბათ ჩემი აზრით. ყველაზე ძლიერი რომ ყველაზეძლიერად დედას უყვარს შვილი. მაგაზე ძლიერი სიყვარული ამ სამყაროში არ არსებობს. დედას რო შვილი უყვარს და რაც უფრო მეტია სიყვარული მის მიმართ, ვისთვისაც ლოცულობ, მით უფრო ძალა აქვს იმ ლოცვას. ახალგაზრდა კაცი იმითი ფასობს ერთ-ერთი რაც აი ძალიან ესეთი გამომარჩეველია, როგორი დამოკიდებულება აქვს დედასთან. აი როგორი ანუ ვაჟკაცობა ის კი არ არის რომ დედას კარი გამოუჯახუნო. ვაჟკაცობა ის არის რომ დედას გული დამშვიდებული ქონდეს შენს გამო. იმ ყოველდღიურობაშიც რასაც ამბობ თქვენ, დედა კი უშვებს შვილის მიმართ შეცდომებს, მაგრამ დედა შვილისთვის ცუდი არ უნდა. ჩვენი გამოუცდელობით შვილების მიმართ უშვებთ რაღაცა შეცდომებს და ვინ იცის მერე როგორ ნანოთ, ხო შვილი ამ სინანულს ხო ვერ ხედავს, ჩვენ რაღაც შეცდომა მოგვივიდა, შვილი ვერ ხედავს, მაგრამ თითოეული მშობელი ხო განიცდის ამას. დედა რო შვილზე უარს ამბობს, ეს ძალიან მძიმე შემთხვევა. ძალიან მძიმე შემთხვევა და ვფიქრობ არ არის ხშირი შემთხვევა ეს. და იმ შვილებმა როგორ უნდა აპატიონ ასეთ დედებს, თუ შეუძლიათ უნდა აპატიონ მოკლედ რა, იმიტომ რომ უნდა იფიქრონ, ალბათ სხვაგვარად ვერ შეძლო. არის იშვიათი შემთხვევები, როდესაც ადამიანი თავისი გარდაცვლილი დედის თუ მამის გამო დარდობს იმას, რომ იქ რაღაცა ასე უნდა გაეკეთებინა და სხვაგვარად გააკეთა. გული წყდება იქ ყველაფრის გამო, რასაც უბრალოდ უკან ვერ დააბრუნებს და ვეღარ შეცვლის. სინანულს დიდი მნიშვნელობა აქვს და მათ სულებზე ლოცვას დიდი მნიშვნელობა აქვს, მათ საფლავზე მისვლას, მათ საფლავის დასუფთავებას, თუ იქ ჯვრის აღმართვას, თუ სასულიერო პირის მიყვანას, იქ პანაშვიდის გადახდას, აი ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და თან ამას ადამიანი თუ აკეთებს თავის შვილთან ერთად. ასწავლოს, როგორ უნდა იზრუნოს თავის გარდაცვლილ ადამიანზე, რომ ჩვენც ხო გარდავიცვლებით, არა და ჩვენმა შვილმა ხო უნდა იცოდეს, როგორ მოვიდეს და როგორ მოეფეროს თავისი მშობლის საფლავს და მშობლის სულს, როგორ ანუგეშოს. და შვილმა მადლობა უნდა უთხრას დედას, ყველაფერი იმის გამო, რაც დედამ შვილისთვის გააკეთა. იმ სიყვარულის გამო, იმ სითბოს გამო, იმ ზრუნვის გამო, რასაც მშობელი შვილისთვის აკეთებს და შვილს უნდა ახსოვდეს ის განსაცდელები და ის ტკივილი და ის ზრუნვა და ფიქრი, რასაც მშობელი სწევს შვილისთვის. ყველაფერი ასე უნდა ახსოვდეს რა, ამის დავიწყება არ შეიძლება. ადამიანის ერთ-ერთი ღირსებაც ესაა, რომ მადლიერი იყო მშობლისთვის. მიუხედავად იმისა, რა შეძლო და რა ვერ შეძლო. რაც შეძლო ის